Yo, mic check, yeah, here you go. Yeah, I heard he got that hot new thing. It's called switch. უცხო ადამიანს ჩემ ხარზე რო ხელი უდევს, ანუ არც ისე სასი ამაოდა. აუ, უნდა მეკითხებოდიში, შეიძლება თავდა გადახარო. არა. შო, ნიმი მოვიდა, მე უნდა წავიდე, ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან მოგიანდება და ახონდი. მაგარი ხარ? Oh, it's not in me. I'm not going to go. It's early, it's early. It's early, it's early. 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 ერთად კარგად გძნობს თავს და გვინდა რომ ხალხს გავაცნოთ ჩვენი ერთად ყოფნა რა სტეფი. გამარჯობა. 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 აბა გაგვეცანით, ვინ ხართ, საიდან ხართ, რას აკეთებთ, რამდენი წლის ხართ, ყველაფერი მაინტერესებს. რავი, ზოგადად ბევრ რამეს ვაკეთებთ, მაგრამ ამდენად ცეკვავთ. ერთმანეთის მიხართ? ერთმანეთის. აუ, ანუ ჩვენ თარო იცით. ერთი წუთი, არ იცი რას. გარკვეული პერიოდი. არ ვიცით, მართლა არ ვიცით. აქვე დადგინდეს მიხართ ერთმანეთის. ჯერ არ ვიცით და მამავალში ვნახავ, თუ გაგძელდება ჩვენი ურთიერთობა. აუ, რა საინტერესოა. წარმატებები და მინდა რომ ძალიან მაგრად იცეკოთ და მინდა რომ ერთად იყოთ, იმიტომ რომ ძალიან უხვებით ერთმანეთს. მადლობა დედა. დედა მადლობა. დიდი, აბა თქვენიც. აუ, რა უნდა ეტები არის? ბუმ ბუმ ბუმ. ბუმ ბუმ ბუმ. ოუ ლა ლა ა ვი ვი. ბეიბი მუსიკ იზ ოლ აბაუტ მი. სოულ იზ ქეიჯ ნო ფის ნაუ ფრი. აი ლეტს გო რაუნდ ლეტს როკ ბა მი. აი გოტ ધ ბოლ ფო ბენგ. ვო! შესანიშნავი გამოსვლა იყო. უბრალოდ თუ შანსი მოგეცემა, ძალიან გხოთ მოძრაობების სიზუსტეზე უფრო მეტი იმუშავეთ ხოლმე. მართალია ეხლა დაკავებულები ხართ უფრო პრანჭვით, როგორც შეგაკეთეთ. რა მოგეწონა, რა არ მოგეწონა, რა არის ზუსტად? კაი, რა უნდა ეხლა მან გაცეკვავე. რა არ მოეწონა? რა არ მოეწონა? მე მგონი ცოტა სიზუსტე აკლდა მოძრაობებს. სად ნახე ეგ? გადავახვიე თუ რა უკვე? მიდი. მე ძალიან მომეწონა, კიდევ უფრო მეტად მომეწონა, რომ ეს რაღაცა მაგია თქვენ შორის იგრძნობა და ნუ იგონებთ რაღაცებს ერთმანეთს ძალიან, მაგრამ მოგწონთ და მოატყუებთ თქვენ თავს. რუსკამ გადაწყვიტა, რომ ერთად არიან. Cool, cool. Cool guys. მადლობა დედა. დედა მადლობა. ძალიან საყვარლები ხარ და მე მგონი თქვენ შორის რაღაცა ხდება. მაგას არ ვამბო. მაკამაც გადაუწყვიტა. ეგ არავინ არის ის.
სამაჭანკლო ბიურო ვართ თუ რა ხდება გაბოდიან მონაწილეები და იმენა ვაჯახებთ ერთად ვართ საპა სამაჭანკლო ბიურო ვართ თვითონ აღნიშნეს რომ რაღაც შეიძლება ხდებოდეს ეს არ ნიშნავს იმას რომ მაჭანკლო პირიქით მე მინდა რომ აი ესეთი კარგი წყვილები ბედნიერად ცეკვავდნენ სცენას უფრო მეტი ცეცხლი დაან ჩვენ ბედნიერების მომხრე ვართ კი მე მადლობა მე მგონი ერთად უთხრათ მაყურებელთან ერთად. აბა, 1 2 3. მადლობა დიდი. გელოდები შემდეგ ტურში. მადლობა. მადლობა. აუ, მეც მინდა ის მისამდე, როგორ არის? მაგრამ ძალიან გავერთეთ, მოკლედ ვიხარია რომ შემდეგ ტურში ხარ და ნელ-ნელა უკვე ვიგებთ რა უშიერთო მაგრამ ერთმანეთში არა? მაგრები ხარ, გაგვეხარდით ძალიან. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. აბა ერთი.